გავრცელდა ინფორმაცია, რომ ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებაში ხდება ორგანოები ვაჭრობა. ჩვენ სწორედ ამ კლინიკას ვესტუმრეთ ახლა და გავესაუბრებით ამ კლინიკის მთავარ ექიმს, ასევე წამყვან ქირურგ ბატონ ზაზა შვანგირაძეს. ბატონო ზაზა, თქვენს კლინიკას ბრალდებენ ორგანოებით ვაჭრობაში. რა კომენტარს გააკეთებდით ამაზე? ეს გახლავთ გენაცვალი გამორიცხული. ჩვენი კლინიკა არის აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო კლინიკა გენაცვალე და ჩვენ გვაქვს უახლესი თანამედროვე დანადგარები ჩვენს კლინიკაში. აქედან გამომდინარე, უბრალოდ ეგეთი ფაქტი შეუძლებელია ჩვენთან მოხდეს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს არის გავრცელებული ჭორი, რომელიც სინამდვილეს არ შეესაბამება. რა გამოლევს გენაცვალე ბოროტ ადამიანებს? ეს არის აგურებული ჭორი ჩვენი კონკურენტი კლინიკების მიერ, რადგან ძალიან ბევრი მტერი ხოს. ჩვენი წარმატება არ უხარია გენაცვალე ყველას და აი შედეგიც როგორც ხედავთ, თქვენ მოხვედით. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი კლინიკა არის აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო. ჩვენ ასევე გადავამოწმეთ და ძალიან ბევრია ისეთი პაციენტი, რომლებიც უჩივიან თქვენს კლინიკას ქირურგიული ჩარევის შემდეგ ორგანოების ნაკლებობის გამო. ანუ ისინი მოდიან ყველა ორგანოთი კლინიკაში და შემდეგ ქირურგიული ჩარევის შემდეგ ან ერთი ან მეორე ან რამდენიმე ორგანო აკლიათ ხოლმე. ერთად ჩემო, რას ლაპარაკობ? გენაცვალე, ეს არის აბსურდი. გამორიცხული ამბავია, რადგან ჩვენ ყოველ ძალიან მაღალკვალიფიციური ექიმები, არიან პროფესიონალები. იმდენად პროფესიონალები არიან, რომ მათ რომც მოუნდეთ ფიზიკურად უბრალოდ ამას ვერ შეძლებენ. და ისედაც 21 საუკუნეში ვართ გენაცვალე, აღადროს ეგეთი ბრალდებები, აღადროს ეგეთი ცილისწამებები. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ბრალდებები თქვენი კლინიკის მიმართ არის სრულიად უსაფუძვლო, სინამდვილეს არ შეესაბამება და თქვენს კლინიკას საერთოდ უკმაყოფილო პაციენტიც კი არ ყავს? რასაკვირველია, ჩვენთვის არის პრიორიტეტული ჩვენი პაციენტები, პირველ რიგში მათ ვფიქრობთ და ჩვენთვის მნიშვნელოვანია მათი ჯანმრთელობა, ზეწოლა არ არსებობს. შესაბამისად, ერთი სიტყვით რომ გითხრათ, ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ პაციენტის ჯანმრთელობაზე და კომფორტზე. ჩვენ გავესაუბრეთ კლინიკის დირექტორს, რომელმაც დასაბუთებულად უარყო ყველა ჭორი და როგორც ხედავთ, კლინიკაში მართლაც არავითარი ორგანოებით ვაჭრობა არ ხდება.